Moderatorul თავისუფალია გუდაურიკობის გზის მონაკვეთზეც, თუმცა გარკვეული სახის შეზღუდვები მოქმედებს მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ავტომანქანებისთვის, მსუბუქი ავტომობილებისათვის მოძრაობა დაშვებულია მხოლოდ მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებით. Ინტენსიური თოვის გამო გუდაურიკობის გზის მონაკვეთზე შექმნილ ვითარებას ადგილზე გაეცნო რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია, იქ საქართველოს სამხედრო გზის გენერალურ დირექტორთან ერთად იმყოფებოდა. Ადგილზე მობილიზებულია ტექნიკა და მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს გზის გაწმენდითი Am Ramdenime munakvetze am etapistvis garkveuli shezgudvebi ari datsasebuli, tumsa tovli intensivrad itsmindeba, ikhreba marili da shesabamis kushakhreshovani masala, akidan gamomdinare arsebiti shezgudvebi ar ari, tumsa tsalkeul munakvetebze, anu sauveltekhilo munakvetebze sapatrulo politsiastan shetakhvebit khteba spetsialur rezhimebis დაწესება, მდგომარეობა სტაბილურია. გზა გასუფთავებულია, შენარჩუნულია გზის საფარის მთელი სიგანე. Მანქანები მოძრაობენ, დიდი მანქანები მოძრაობენ მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებით. Პატარა მანქანებს, უბოქ მანქანებს, ორხიდიან მანქანებს არ ჭირდება ჯაჭვები თავისუფლად მოძრაობა. Გზა არ არის შეფერხებული, მოძრაობა არ არის შეფერხებული.